ქართველი მოჭადრაკე, დიდო სტატი მსოფლიოს რიგით მეშვიდე ჩემპიონი, სპორტის დამსახურებული ოსტატი მსოფლიო ჭადრაკის ლეგენდა მაია ჩიბურდანიძე დღეს იუბილარია. Მან ჭადრაკის თამაში ქუთაისში დაიწყო 13 წლის ასაკში, მისი დებიუტი ბრაშოვში ქალთა საერთაშორისო ტურნირზე შედგა. 1976 წელს მაია ჩიბურდანიძემ საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი მოიგო. ერთი წლის შემდეგ კი მას საერთაშორისო დიდო სტატის წოდება მიენიჭა. 17 წლის ასაკში მაია ჩიბურდანიძემ სოფლიოს ყველაზე ახალგაზრდა ჩემპიონი ქალი გახდა. Maia შეიძლება ჭადრაკის მოცარტი უწოდოთ. Შემოქმედი იყო საჭადრაკო დაფაზე. Ძალიან რთულ პარტიებს თამაშობდა და ძალიან რთული იყო მასთან თამაში როგორც ქალებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. Ამბობს ჭადრაკის ფედერაციის მოქმედი პრეზიდენტი გია გიორგაძე. ნანა ალექსანდრიასთან, ირინა ლევიტინასთან, ელენა ახმელოვსკაიასთან და ნანა იოსელიანთან ჩატარებული პაექრობების შემდეგ მაია ჩიბურდანიძე სოფლიოში უძლიერესი მოჭადრაკის გვირგვინს 14 წლის მანძილზე ინარჩუნებდა. Maia ჩემპიონატის ტიტული 1991 წელს მანილაში ჩინელ სიუჟუნთან პაექრობისას დათმო. 1997 წელს ის კონტინენტის ჩემპიონი გახდა. Maia ჩიბურდანიძემ საჭადრაკო ოლიმპიადების 9 გზის გამარჯვებული ეს შედეგი ქალთა შორის დაფიქსირებული საუკეთესო მაჩვენებელია. Საერთოდ ჯამში 5-ჯერ გახდა მსოფლიო ჩემპიონი საჭადრაკო ოლიმპიადებზე. 9-ჯერ გამოიმარჯვა, საჭადრაკო ოსკარი 4-ჯერ აიღო. Ახლა ამ მედლებიდან საინტერესოა ოსკარებიდან და თასებიდან ერთი წარუდევს სახში, რადგან ყველა მათგანი ძირითადად საქველმოქმედო აუქციონებს დაურიგა. Ის ყოველთვის პირველ დაფაზე თამაშობდა და 4-ჯერ მცირე ოქროს მედალის მოიპოვა. საჭადრაკო ოლიმპიადებზე მაიას მიერ ჩატარებული 167 პარტიიდან მის ანგარიზზე 125.5 ქულა. Ერთხელ პრესკონფერენციისას ჟურნალისტმა ცნობილ ლატვიელ მსოფლიოში რიგით მერვე მოჭადრაკეს მიხეილ ტალს კითხა: როგორ შეაფასებთ მაია ჩიბურდანიძის შანს გახდეს მსოფლიო ჩემპიონი? Ni vașta șorisați. Man dau picreva tu pasuha. Col șem trăva și mai așan se bima ze gațile vit magalia vidre cemi gaptem soplio șempioni ceadrag și calta șoriso. Orieta schrambeti zlis hut september stril și sa zeim od gaiex na misi sahelobi sa ceadrago. Academia sa da sau lebam soplio schut zis 9 გზის ოლიმპიური ჩემპიონის და 4 საჭადრაკო ოსკარის ფლობელის მაია ჩიბურდანიძის საავტორო პროგრამებით მიმდინარეობს. Ჭადრაკის ლეგენდა დღეს 62 წლის გახდა.